ახალი პროგრამა სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად გამოყოფილია შვეიცარიისა და დანიის 11 მილიონიანი გრანტი, რომელიც საქართველოში რძის პროდუქტებისა და კარტოფილის წარმოებაში ჩართული ფერმერებისთვის დაბალპროცენტიანი კრედიტის სახით გაიცემა. ეს არის 4-წლიანი პროგრამა, ფერმერებს კი პროგრამაში ჩართული მხარეები პროდუქციის ბაზრებზე გატანაშიც დაეხმარებიან. პროგრამა სამცხე, ჯავახეთისა და ქვემო ქართლის რეგიონებში განხორციელდება. ხარდაჭერილი იქნება კერძო სერვის ცენტრების განვითარება, საერთო ბიუჯეტი დაახლოებით 10 მილიონ ევროზეა საუბარი, მაგრამ შესაძლებელია 4 წლის ვადის მერე კიდევ გაგრძელდეს წარმატებული თანამშრომლობების შემთხვევაში და რაც მთავარია, ის რაც აკლია დღეს ქართულ სოფელს, იქნება სპეციალური საინვესტიციო ფონდი შექმნილი, რომელიც დაეხმარება გლეხებს, ფერმერებს, სერვისის გამწევ სტრუქტურებს, რომ მიაწოდონ ფინანსური რესურსი. იქნება ორი მიმართულება, იქნება ეს თანადაფინანსების ფორმით და ასევე იქნება ეს განხორციელებული როგორც IAP-ის წესხის ფორმა.